ფაქტობრივად ფუნდამენტალურ საკითხს შეეხება შენ, იმიტომ რომ რისი გაგება არ აქვს საქართველოს მთავრობას. გასაგებია, წინას არაფერი არ აინტერესებდა გარდა იმ უბედურებებისა, რაც ეკეთა. როგორ არის აწყობილი ნორმალური ქვეყნები? არსებობს ეკონომიკის ლოკომოტივები, დიდი საწარმოები, მაგრამ ამ დიდი საწარმოების მიმართ ათასობით მცირე და საშუალო მეწარმე. არის ჯენერალ მოტორსი, არის ნებისმიერი სხვა. რა ხდება? მთავარი ფუნქცია, რომელსაც ასრულებს მცირე და საშუალო მეწარმეობა, ეს არის დასაქმების ფუნქცია. ყველაზე დიდი დამსაქმებელი არის როგორც წესი მცირე ბიზნესი, იმიტომ რომ ადამიანები ერთმანეთს ურიგდებიან, კერძო პირები, როგორც ინტერესდება, რომ ჩემი შრომა მოკრიდო თქვენ იმ ანაზღაურების ფასად, რომელიც ჩემი გაგებით, ჩემი შრომის შესაფერისია, იმიტომ რომ მე თვითონ ზომავ, რამდენი შრომა მოკრიდო და რამდენი უმუშევარი ვიყო. ანუ მოცალება, რასაც ქვია, თავისუფალ დროს არ დავარქმევ, მოცალება ცოტა უფრო რამეა. აი ეს პირველი. მეორე, რომელიც საერთოდ არ ესმით საქართველოში, არადა ეს ყველაფერი აღწერილი მაქვს მე ჩემს პირველ მონოგრაფიაში, მეორე უდიდესი ფუნქცია არის ინოვაციური ფუნქცია. მოქნილი მცირე და საშუალო ფირმები ყველანაირ ექსპერიმენტებზე იოლად მიდიან და ისინი ქმნიან ახალს. თავად იდეა გამოჩნდეს. დანარჩენი ეს ყველა სისტემა მოქნილია მცირე მეწარმეობის გაცილებული სისტემები კი, მაგარ ფირმებში და აქ ეს თავისას იღებს და ეს მუდმივი პროცესი გრძელდება. რატომ გაუჭერდათ ამერიკელებს? ის ფუნდამენტი საშუალო კლასისა, რომელიც იყო, გაღარიბება დაიწყო. იმიტომ რომ იქაც კლანური სისტემაა, იმიტომ რომ როგორც კი დაიწყეს ეს ნეოლიბერალური სინამდვილეში ბოლშევიკური როცკისტული, ის რომ აი დერეგულიზაცია უნდა იყოს ესე თავისუფალი ბჭყალებში. სინამდვილეში რა იყო, იცით? ის რამაც დასავლური სისტემა გახადა სამართლიანი, როდესაც ანტიტრესტული კანონები შემოიღეს 10-იანი წლების დასაწყისში, როცა გაღორდა კერძო სექტორი და ექსპლუატაციაზე გადავიდა და ნახეთ, ვინც არ იცის და არ წაუკითხავს კარლ პოპერის ღია საზოგადოება, ეს მისი იდეა სოროსმა დამახინჯებულა და კარლ პოპერი ერთ-ერთი უდიდესი მოაზროვნეა, იმიტომ ძალიან რთული წიგნია, თითქმის 800 გვერდზე მეტია, ძალიან წვრილი შრიფტი, ნახევარი სკოლიოებია. წარმოგიდგინეთ ახლა როგორი რთული წაც. იცით რას ამბობს კარლ პოპერი, რომელსაც ვერ დაწამებ თქვენ სოციალიზმის სიყვარულს? ამ კარლ მარქსს უდიდეს ადგილს ანიჭებს და რატომ ანიჭებს? იცით, ის ამბობს პოპერი, რომ კარლ მარქსმა მსოფლიოში პირველმა გახსნა ის სიყალბე ლიბერალიზმისო. წარმოიდგინეთ, როდესაც ლიბერალიზმი ამ თავისუფლების ხალხი მოტივით ბავშვებს რო ექსპლუატაციას უწევდნენ მე-19 საუკუნეში კაპიტალისტური საწარმოები, ამას რომ ამართლებდნენ, ეს ამხილაოდა. ამიტომ სხვას რო თავი დავანებოთო, მარქსის სახე არის გამორჩეული სახეო. ეხლა მე მარქსისტი არა ვარ, მაგრამ გეუბნებით, ძალიან ყურადღებით მაქვს ყველაფერი წაკითხული, რაც კი შეიძლება, არამარტო წაკითხული, შტუდირებული მაქვს სინამდვილეში. ამიტომ ჩვენ რა გავაკეთეთ? ჩვენ იმის ნაცვლად, რომ ძალიან მყარი სოციალური ბაზის მქონე საქართველო 1990 წელს, მყარი სოციალური ბაზა იყო, ეს არისო ღარიბების ქვეყანა, ეს არისო უსახკაროების ქვეყანა, ეს არისო მიგრანტების ქვეყანა, ეს იყო ძალიან შეძლებული ხალხი და ჩემს მონოგრაფიაში მიწერია დასავლელი ექსპერტების, ეკონომისტების, ისინი სხვანაირი თვალით უყურებ. საქართველო პოსტსოციალისტურ სივრცეში მესამე ქვეყნად იყო, ახალი ეკონომიკური ვეფხვი უნდა ყოფილიყო. ვერც ერთი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანა, გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკა, ახლოსაც ვერ მოდიოდა პოტენციალით საქართველოს. გერმანია და საქართველოს წინასწარმეტყველებდნენ, როგორც მომავალი მსოფლიოს უმდიდრეს ქვეყნებს.